მოგესალმები, ჩემო მეგობრებო, არხის სტუმრებო, ორქიდეომანებო და არა მხოლოდ. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და მე და ჩემი ასისტენტი დღეს მოწოდებული ვართ გავცეთ ხშირად დასმუშე კითხვაზე პასუხი, რატომ არის რომ ორქიდეებს ფოთლებსა და საყვავილე ღეროზე გამოზდით ტკბილი წვეთები. ეს ჩემი ასისტენტი მინი ორქიდეა, მესამე თვეა აქტიურად ყვავის. და ამ ბოლო ხანებში, როდესაც უკვე აი სადღაც ბოლოსკენ მიდის მისი ყვავილობა, აღმოვაჩინე, რომ საყვავილე ღეროზე აქვს ტკბილი წვეთები, გემო გავუსინჯე და ნამდვილად არის ტკბილი. და ზუსტად ამავე დროს რამდენჯერმე წავაწყდი შეკითხვას ჩვენს Facebook გვერდზე, ორქიდეების მოვლა და მათი მეთოდები, ანალოგიურ შეკითხვას, სადაც ორქიდეომანები კითხულობდნენ, თუ რატო შეიძლება და რისგან შეიძლება ორქიდეა საყვავილო ღეროზე, რიგ შემთხვევაში და რიგ შემთხვევაში ფოთლის კიდეებზე გამოუვიდეს ტკბილი წვეთები. ჩემი გამოცდილებისა და კვლევა-ძიების შედეგად დავადგინე, რომ ამის მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა და ძირითადად არის სამი. შემთხვევა პირველი, რატომ შეიძლება ორქიდეას ჰქონდეს ტკბილი წვეთები. მეგობრებო, როდესაც ორქიდეა ყვავის და თავისი ვეგეტაციის აქტიურ ფაზაშია და განსაკუთრებით მიდის დაყვავილებისკენ, ყვავილობის ბოლოსკენ, როგორც მაგალითად აი ეს ორქიდეა, მაშინ ჩვენ ვიცით, რომ ორქიდეა მათ შორის მრავლდება თესლით და მის დამტვერვას ახდენენ მწერები. ეს ორქიდეა გამოსცემს ძალიან სუსტ არომატს და პლუს ამას, როგორც შეფერილობა, ასევე არომატი და ასევე აი ეს ტკბილი წვეთები გამიზნულია იმისათვის, რომ დამატებით მოიზიდოს მწერი, რომ მოახდინოს დამტვერვა. ეს არის ნექტარი, რომელსაც ორქიდეა გამოყოფს და პლუს ამას მწერს შეუძლია როგორც დაამტვეროს ორქიდეა, ასევე მიირთვას ეს ნექტარი და ეს მცენარე მისთვის უფრო მეტად მომხიბლველი და მიმზიდველი აღმოჩნდეს. ეს მიზეზი თავს იჩენს ხოლმე უმეტეს შემთხვევაში საყვავილე ღეროებზე ყვავილობის დასრულების ბოლოსკენ, რადგან ყვავილი უკვე მომწიფებულია და მას სჭირდება მწერი იმისათვის, რომ დამტვეროს. მე მგონია, რომ ჩემს აი ამ კონკრეტული ორქიდეის შემთხვევაში ეს მიზეზი უფრო რელევანტურია, რადგან სამი თვე და კიდევ რამოდენიმე დღე, მეოთხე თვე წავიდა, რაც ეს ორქიდეა აქტიურად ყვავის და რაკი ამ გარემოში მწერები ფაქტიურად არ არსებობენ, ცდილობს, რომ თავისი დამატებითი რესურსები და მექანიზმები გამოიტანოს იმისათვის, რომ მოიზიდოს მწერი, რომ მოხდეს ამ ორქიდეის დამტვერვა და შემდეგ უკვე თესლის გამოტანა. მაგრამ აქვე მინდა დავძინო, რომ ორქიდეას გამრავლება თესლით არის ყველაზე რთული რამ ზოგადად ფლორისტიკაში და მემცენარეობაში. ამიტომ რაც არ უნდა გააკეთოს ამ ორქიდეამ, გინდა არომატი გამოუშვას და ნამდვილად აქვს სუსტი არომატი, იასამნის სუნის მაგვარი, გინდა ნექტრით თლიანად დაიფაროს, ვერ წაახალისებს ვერც მწერს და ვერც მე მის პატრონს, რომ მისი გამრავლება მოახდინო თესლის საშუალებით, რადგან ამას სჭირდება სპეციალური ლაბორატორია, ჩემო მეგობრებო. და ესეც შეკითხვა ზე პასუხი, შეიძლება თუ არა ორქიდეის გამრავლება თესლით? კი, შეიძლება, მაგრამ მხოლოდ სპეციალურად თანამედროვე საშუალებებით აღჭურვილ ლაბორატორიაში, და ასეთი ლაბორატორიები საქართველოშიც კი არ არის და ძალიან ბევრ ქვეყანაში არ არის. ასე რომ პირველი მიზეზი, უბრუნდები, რის გამოც შეიძლება ორქიდეამ გამოიტანოს წვენი და განსაკუთრებით საყვავილე ღეროზე და ყვავილებზეც კი, აი უკანა მხარეს მე ხლა არ ვიცი ამ ორქიდეას აქვს თუ არა, ესეთი მე მგონი არ აქვს, არის ის, რომ ეს არის ნექტარი, რომელიც დამატებით იზიდავს მწერს დამტვერვის. მეორე მიზეზი, რის გამოც შეიძლება ორქიდეამ გამოიტანოს ნექტარი და განსაკუთრებით ფოთლებზე, ფოთლის კიდეების გარშემო, ასევე არის მწერი, მაგრამ განსხვავებით პირველი შემთხვევისაგან, ეს არის უკვე მავნებელი მწერი და უმეტეს შემთხვევაში საქმე გვაქვს ხოლმე ტკიპასთან. ტკიპა ძალიან უხილავია, მავნებელი, ტკიპა შეიძლება ყავდეს ფოთოლში, ზრდის ადგილებში, საყვავილეზე, ფესვებში და მისი
დადგენა რთულია. ასე რომ მეგობრებო, თუ არ გვაქვს ჩვენ აი მაგალითად ყვავილობის დასრულების ფაზასთან საქმე და მით უმეტეს თუ წვეთები გამოტანილია აი ფოთლის კიდეებთან, მაშინ ჩვენ ჩვენი მცენარეები უნდა შევამოწმოთ ტკიპაზე. როგორ ხდება ეს? უმეტეს შემთხვევაში, ვიდრე მის შეწამლას დავიწყებთ ხოლმე, მე რეკომენდაციას ვაძლევ ორნაირს. ერთი ყველაზე ხშირად ვთხოვთ ხოლმე და მეც ასე ვაკეთებ, თუ ესეთი შემთხვევა მაქვს, რომ ავიღო სააფთიაქო წყალბადის ჟანგი 3%-იანი გაუზავებელი, აი ესეთი პულივიზატორით და ვიწყებ ფოთლების აი ესე შესხურებას. კი, ეს არის ფაქტიურად მჟავა, მაგრამ ეს მჟავა მჭირდება იმისათვის, რომ თუ მართლა არსებობს ტკიპა რამე სახის მწერი, გავანადგურო, დავასხურებ, რაღაც პერიოდი ვაცდი და მერე ვიწყებ ფოთლის ბამბის ტამპონით ესე გასუფთავებას. შეიძლება, ძალიანაც შეიძლება, რომ თუ აი ესე მოვიმოქმედებთ, ესე ნექტარსაც გავაცლით და შეიძლება რომ ბამბის ტამპონზე რაღაცა მოძრავი არსებებიც კი შევნიშნოთ. ეხლა მე აქ ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ მე კი მეგონოს, რომ ორქიდეა ცდილობს დამტვერისათვის მოიზიდოს მწერი, მაგრამ სინამდვილეში ყავდეს ტკიპა და თუ აღმოჩნდა, რომ მართლა ბამბის ტამპონს მოყვა რაღაც მწერი, მაშინ გირჩევთ, რომ განმეორებით რამოდენიმე დღის შემდეგ, ან ერთი კვირის შემდეგ, ისევ მოახდინოთ წყალბადის ზეჟანგით მცენარის ფოთლის ზედაპირის დამუშავება და თუ კიდევ განმეორდა და არ შემცირდა წვეთები, მაშინ ალბათ ჯობია, რომ მოახდინოთ ყვავილის დამუშავება უკვე ინსექციდით. ინსექციდები მრავალნაირია, მე აი ამას ვხმარობ ჯერ წყალბადის ჟეჟანგს, თუ არაფერი გამომივიდა მერე ამას, რადგან ეს ზედაწერია რომ უსაფრთხო ვარო და მე მინდა რომ უსაფრთხო საშუალებები ვიხმარო და თუ ამანაც არ გაჭრა, მაშინ ალბათ ჯობია უფრო ძლიერი ინსექციდი გამოვიყენოთ. მოკლედ, დავაკვირდეთ ჩემო მეგობრებო და გავაკეთოთ სწორი დიაგნოსტიკა, რომ არ იყოს ეს შემთხვევით არა ორქიდეას მოწადინება მწერის მოზიდვის, არამედ დაზიანებული ფოთლებიდან ნექტარის გამოტანა და არ აღმოჩნდეს, რომ ჩვენს მცენარეს ყავს ტკიპა. ტკიპა შეიძლება იყოს ნაკლებად მავნებელი და ზოგიერთი ტკიპა არის ძალიან სახიფათო, რადგან შემდეგ უკვე მის ნაკბენებზე, ფოთლის ნაკბენებზე შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა ვირუსული და ბაქტერიული დაავადება. ასე რომ, როგორც კი თქვენი ორქიდეა დაიწყებს ნექტარის გამოტანას, გინდა საყვავილოზე, გინდა ფოთლებზე, შეამოწმეთ თქვენი მცენარე ტკიპაზე. მესამე მიზეზი ნექტარის გამოტანის არის ძალიან საინტერესო. ჩემ შემთხვევაში ეს მიზეზი ნაკლებად მგონია, რომ მოხდეს, რადგან მე არ ვიყენებ ხშირად კუმკვებავ და მასტიმულირებელ საშუალებას. ანუ, რა მინდა ვთქვა? თუ ჩვენ ორქიდეას კვებავთ ზომაზე მეტად, მაშინ ორქიდეა ცდილობს, რომ გამოდევნოს გადაჭარბებული ნივთიერება, გინდა ფოთლის ზედაპირიდან, გინდა საყვავილო ღეროდან, რადგან ეს არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენ ადამიანებს ძალიან ბევრი მოგვივიდა ორქიდეას გამოკვება, იქნება ეს სასუქი, იქნება ეს სტიმულატორი, ვიტამინი თუ ნებისმიერი რა. ასე რომ, ესე იგი მიზეზი სამია: ვეგეტაციის დასრულება, ტკიპა და ზედმეტი კვება. მეგობრებო, თუ ჩვენ შევამჩნიეთ, რომ ჩვენმა ორქიდეამ დაიწყო ნექტარის გამოტანა, პირველი რასაც ვაკეთებ, ფიქრობთ. დავფიქრდეთ, რა შეიძლება იყოს ეს და შემდეგ უკვე ვიმოქმედოთ. და ბოლოს, ჩემო მეგობრებო, არ ხისტუმრებო ორქიდეომანებო და არა მხოლოდ, სანამ დასკვნით ნაწილზე გადავიდოთ, მინდა შეგახსენოთ, რომ არ დაგავიწყდეთ ამარხის გამოწერა, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის საჭირო დაჭერა. თუ უკვე დაჭერილი გაქვთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მეგობრობთ. და დასკვნის სახით რა მინდა ვთქვა? სამი მიზეზი დავასახელე. ერთი არის ვეგეტაცია, როდესაც მწერს იზიდავს ორქიდეა შეფერილობით, არომატით და ნექტარით. მეორე არის ტკიპის არსებობა და რაღაც დაავადების წინაპირობა და მესამე არის ჩვენი გადამეტებული ზემოქმედება და შეიძლება არსებობდეს რომელიღაცა ამ სამი მეთოდის კომბინაცია, სამი მიზეზის კომბინაცია, ან ყველა ერთად.
გურცფელად მინდა ვთქვა, რა შეიძლება იყოს ჩემი ორქიდეის შემთხვევაში. ეს ორქიდეა მართლა გამოსცემს საოცარ არომატს, არის რაღაცნაირი შეფერილობის, ეს რადიაციული მენისფერი გული გაუხდა ბოლოში და მისი ტრიანები გამოქვდა. ახლა ვცდილობ რომ კამერა არ ჩანს კარგად, აი აქ ცხვირი გამოქვდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ყვავილი მომწიფებულია და მან დაიწყო ნექტარის გამოყოფა, რომ მოიზიდოს მწერი, მაგრამ რა მოხდა ჩემ შემთხვევაში? მწერი მოიზიდა, მაგრამ არა ფუტკარი და მსხვილი, რომელიც მოახდენ და მის დამტვერვას, არამედ წვრილი მწერი მოიზიდა. ეს არ არის ტკიპა, ეს არის ის მწერები, რომლებიც იკვებებიან ჩემი ორქიდეის ნექტარით. დამტვერვა ვერ მოიხერხა, სამაგიეროდ რაღაც პოდურები და მისნაირები მოიზიდა და როდესაც ეს პირველად აღმოაჩინე და კარგა ხანს ვაკვირდებოდი, დავინახე რამოდენიმე მოხტუნავე მწერი. ეს მწერი ორქიდეისათვის სახიფათო არ არის ისე როგორც ტკიპა, ამიტომ რამოდენიმეჯერ მოვახდინე პერეკისის შესხურება და ამით აი ეს ფოთლების ოდნავი დამწრობაც კი გამოვიწვიე. მერე შევეშვი, იყოს ისე როგორც არის, ორქიდეა მიცის როგორ უნდა მოიქცეს, მთავარია რომ ეს არ არის დაავადება, მთავარია რომ ეს არ არის ზედმეტი კვება, მაგრამ რა ვქნა, თუ უნდა მწერის მოზიდვა, მოიზიდოს და თვითონვე გაუმკლავდება ამ წერებს, რომლებიც ასე დახტუნავენ ხოლმე ყვავილების ფურცლაგებს. აქ მინდა დავასრულო ჩემო მეგობრებო ვიდეო თემაზე, რატო შეიძლება კონდეს ორქიდეას ტკბილი წვეთები და იმედია რომ პასუხი იყო ამომწურავი და თქვენს შეკითხვებს და რეკომენდაციებს და კომენტარებს ველოდები, ასე რომ ერთმანეთის გამოცდილების გაზიარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.